რა თქმა უნდა დიდი მადლობა და რა თქმა უნდა შენს მეგობრებს დიდი მადლობა დრამი გიგა ჩიხრაძე აპლოდისმენტები მეგობრებო გიტარა ლუკა ჩიხრაძე და ბასი ლუკა სიორიძე აპლოდისმენტები და დიდი მადლობა თქვენ და რაო რას ამბობდი still have not found what you are looking for ეგზკვისტორად გავიგე მე არ ვიცი შენ რა კარგე და რა ვერიპოვე მაგრამ ფაქტია რომ მე სტეფანემ და სრულიად მაყურებელმა გიპოვეთ როგორც ძალიან მაგარი მომღერალი